ბატონო, წემას ძალიან მოკლედ ვიახცევ ახლა პასუხს, მაგრამ დამოუკიდებელი სასამართლო არასოდეს არც მეფის რუსეთის დროს ხონია, არც საბჭოთა კავშირის დროს ხონია, არც ზვიად განსახურდიას დროს ხონია, ცხონებულს რა დასალდა 6 თვე ხო საერთოდ ხო? და ნაციონალური მოძრაობის დროს სასამართლო იყო კორუმპირებულიც და პოლიტიკურად ანგაჟირებულიც. კორუფცია აღმოიფხვრა, მაგრამ პოლიტიკური განკარგულებების გაცემა ვერა. ვაგიერა ახალისრულების დასწრება. ახალისრულების დასწრება. ვინ გასცემდა განკარგულებას? ერთი წუთით. აღმოსრულებელი ხელისუფლება ჩემოკარგო. ვინ აღა მომკვდა? ნაციონალური მოძრაობის დროს აღმოსრულებელი ხელისუფლება გასცემდა განკარგულებას. მურუსიძე და ჩინჩალაძე ვისგან იღებდნენ ბრძანებს? მურუსიძე და ჩინჩალაძე ვინ იყვნენ? ალბათ იყვნენ აღმოსრულებელი ხელისუფლების გაგრძელება, შტო დამატებითი. მაგრამ დღეს მურუსიძე ჩინჩალაძეები არიან სათავეში საერთო სასამართლო ხელისუფლებისა. თუმცა ქათუმა უცნობა არ ვიცი მოახერხა ერთი ფერი. მე სწორედ ნაციონალური მოძრაობის აღმასრულებელი კორუფციას დააბრუნა აღმასრულებელი ხელისუფლება. რა თქმა უნდა, არა თქვენ მართავდა სასამართლო ხელისუფლებას თქვენ ეს ბრძანის და დამოუკიდებელი იყო სასამართლო ნაციონალური მოძრაობის დროს. და ვინ ავალებდა სასამართლო აღმასრულებელი ხელისუფლება შემოგარგოთ ხო? ნუ აგინოთ ახლა ვიცი ძალიან კარგად. ერთი გვარი მაინც ცნობილია აღმასრულებელი ხელისუფლება. არ არსებობდა სასამართლო ხელისუფლება დამოუკიდებელი როგორც ასეთი. რა თქმა უნდა, გვარი არ გინდა გითხრათ. არა, გვარი არ მინდა გითხრათ, როგორ ხელი ხელისუფლების და აქ ცალკეული ადამიანის მოვისვით წუთით. განსხვავებით ამის შეიძლება რამდენიმე პოლიტიკოსი არ შეიძლება ჯოხის გადადეხო ერთ ცალკეულ ადამიანს. კარგი. ფლიარ ხელისუფლების პასუხისგებლობა იყო ის, რომ ქვეყანაში 9 წლის განმავლობაში სასამართლო რეფორმები ვერ გატარდა, მაგრამ ამ ხელისუფლებამ რა გააკეთა? ვისაც თქვენს აგინა, ვისაც თქვენს ლანძღავს, ალბათ საზოგადოებრივი კანონი იქიდანაც, ხო? ის ადამიანები დღეს ხართ 2040 წლამდე დანიშნული. შვილი შვილი გეყოლებათ, შეიძლება შუთა შვილიც და მურუსიძე იქნება.